ქვენს ახალ ინიციატივაზე უნდა კითხოთ არა სამთავრობო ორგანიზაციებს, რომ პირდებით დაგაფინანსებთ, რისანაცვლოდ აძლევთ ასეთ პირობას. იმ შემთხვევაში თუ ისინი უცხოელი დონორების დაფინანსებაზე უარს იტყვიან. ნახეთ, ეს საინტერესო მსჯელობა გაიშალა და მადლობა ამისათვის. ანუ, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაცია ფულს იღებს, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაც სანაცვლოდ იღებს, ხო? ხო ესეა? ანუ არასამთავრობო ორგანიზაცია როცა იღებს ფულს, ის იღებს ამას რაღაც სანაცვლოდ, ხო? და უცხოელი პარტნიორები აფინანსებენ არასამთავრობო ორგანიზაციებს იმისათვის, რომ ქვეყნის განვითარებაში წვლილი შეიტანონ. არა, ნახეთ, თქვენ უკვე გადაგაქვთ აქცენტი. არა, არა. ანუ, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაცია იღებს ფულს, ის ამ ფულს იღებს რაღაცის სანაცვლოდ, ხო? ანუ რაღაცა დაკვეთას იღებს. რომ ევროპული დემოკრატიული ფასეულობები იყოს დაცული ქვეყანაში, განხორციელდეს სხვადასხვა პროექტი, რომელიც სასარგებლო იქნება თვითონ მოქალაქეს. ანუ რაღაცა დავალებას იღებს და ამ დავალებას ასრულებს, ხო? ანუ არის რაღაც ინტერესი, რაც მიყვება ფულს და ამ ინტერესის განხორციელება არის არასამთავრობო ორგანიზაციის ფუნქცია, ხო? როდესაც მაგალითად ლუქსემბურგის მთავრობა აფინანსებს არასამთავრობო ორგანიზაციებს საქართველოს, ხო ასეა? იმისათვის, რომ სხვადასხვა პროექტი განახორციელონ ხომ მეთან ხმებით. არა, არა. და ჩემს კითხვაზე მიპასუხეთ. სხვა რა, ანუ ჩვენ ნახეთ, თქვენ რა საუბრობთ? ჩვენ რო აფინანსებთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ამას ვაკეთებთ კარბონ ინტერესით, ხო? რომ ქართველი ხალხის ინტერესი იყოს დაცული, ამიტომ აფინანსებენ უცხოელი პარტნიორები ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ჩვენ რო აფინანსებთ NGO-ებს, რო ვაპირებთ NGO-ების დაფინანსებას, ანუ რაღაც ინტერესი გვაქვს, ხო? ხოდა გეკითხებით, ამიტომ რა არის ეს ინტერესი და პირობა? ანუ გვაქვს ინტერესი. და ამ ინტერესის რეალიზებისთვის გვჭირდება NGO-ები, ხო ასეა? ანუ ჩვენ თუ დააფინანსებთ NGO-ებს, ხდებიან თუ არა ისინი საქართველოს მთავრობის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციები, ქართული ხალხის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციები, ხო? ხო ხდებიან? აი, იგივეთ მთავრობის ინტერესების გამტარებელს, ქართველი ხალხის ინტერესების გამტარებელთან ბატონო ირაკლი. ამ შეხედულებას თუ გაექცევით, ანუ ჩვენ თუ დავაფინანსებთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ესე იგი ჩვენ გვაქვს ინტერესები და ეს ორგანიზაციები გაატარებენ ჩვენს ინტერესებს, ხო ასეა? ხო მეთანხმებით? არა, კითხვა არა. არა, კი. კი, ხო, ნახეთ. ჩვენ მთავრობის მართველი პარტია. მაგიარებისთვის, ნახეთ, მადლობა მაგიარებისთვის. გამჭირვებლობის განაში მე დიდი არაფერი არ წერია. როდესაც საქართველოს მთავრობა გეთახვებით, როდესაც საქართველოს მთავრობა აფინანსებს NGO-ებს, ეს NGO-ები ატარებენ ქართული ხალხის ინტერესებს. და როდესაც სხვა ქვეყნის მთავრობა აფინანსებს NGO-ებს, ან მაშინ ეს NGO-ები ატარებენ სხვა ქვეყნის ხალხის ან სხვა ქვეყნის მთავრობის ინტერესებს. ეს სერია და თქვენ ამას ეძახეთ სტიგმატიზაციას, რაც ახლა აღიარეთ. ეძახით, იმიტომ რომ წეღან არგუმენტებით მოგიყვანეთ ბატონო ირაკლი. უცხოელები აფინანსებენ არასამთავრობო ორგანიზაციებს იმისათვის, რომ ქართველი ხალხის ნება იყოს ინტერესები გატარებული და რუსო. ეხლა ნახეთ. ანუ თავრობისგან დაფინანსება არ მოგცონთ, ხო? თავრობა რო აფინანსებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, ანუ არ მოგცონთ ეს. ხო. ნახეთ, ესე იგი საქართველოს თავრობა რო აფინანსებს NGO-ს, ეს არის გამოწვევა. და ამერიკის, გერმანიის ან ლუქსემბურგის თავრობა რო აფინანსებს NGO-ს, ეს არ არის გამოწვევა. ეს ხო მონური ეს ხო მონური დამოკიდებულებაა. ხო და საქართველოს თავრობისგან თუ უნდა იყოს დამოუკიდებელი, ამერიკის და გერმანიის თავრობისგან რატო არ უნდა იყოს დამოუკიდებელი? ნახეთ, ახლა კიდე მეორე აღერებით ჩვენება დადეთ. როდესაც, ნახეთ, ერთსამით, კიდე ერთი დამაცადეთ, ახლა ერთსამით დამაცადეთ. ერთსამით დამაცადეთ ახლა, ძალიან გთხოვთ. თქვენ მორიგი აღიარება დადეთ ახლა მაგიდაზე. ესე იგი თქვენ თქვით, რომ თუ მთავრობა აფინანსებს NGO-ებს, ის ხდება, ეს NGO ხდება დამოკიდებული მთავრობაზე. და მე გეკითხებით მარტივ რამეს. როცა ამერიკის მთავრობა აცადეთ ერთად. როდესაც ამერიკის მთავრობა აფინანსებს NGO-ს, რატო არ ხდება ეს NGO დამოკიდებული ამერიკის მთავრობაზე? ან გერმანიის მთავრობაზე, ან ლუქსემბურგის მთავრობაზე? ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ პასუხი არსებობს, როგორ არსებობს და არ მომისმინეთ ეთქობა, რამდენჯერმე გიპასუხეთ. ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ამოცანა არის, რომ საქართველოში იყოს ქართველი ხალხის ევროატლანტიკური მისწრაფებები გატარებული და ინტერესები გატარებული. ჩვენ ცუდი ამოცანებით აფინანსებთ NGO-ებს? ჩვენ არ ვიცით, ამიტომ და ქართულმა ხალხმა ისიც ისინი რატო აფინანსებენ NGO-ებს? ნახეთ, ერთი წამით. ქართულ ხალხს ჩვენი ხალხი ენდობა ჩვენს პარტნიორებს, ევროკავშირსაც ენდობიან ადამიანები და ამერიკის შეერთებულ შტატებს. პოლიტიკური პარტიების დაფინანსება რატო გვაქვს აკრძალული? დააფინანსონ ამერიკის მთავრობამ და ეს რა ქვია, საფრანგეთის მთავრობამ პოლიტიკური პარტიებს. თუ ენდობით, რატო არ აფინანსებინებთ? სუვერენიტეტის ამბავია, ხო ეს ყველაფერი? არ შეიძლება ენდო, არ შეიძლება ენდო ვინმეს. ერთ-ერთი რასაც შეიძლება ენდო, ეს არის საკუთარი თვალები. და ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ NGO-ებს როცა დააფინანსებთ, ეს დაფინანსება იქნება გამჭრალი. და სწორედ იმის გამო, რომ ვიღაცებს ეშინოდათ,
საკუთარი ფინანსების გასაჯაროების, ამიტომ ატეხეს ამხელა პანიკა გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებთან. ეს არის სიმართლე. ეს არის სიმართლე. ეგ ეტყვით, ახლა რა ჩხვა კორუფციას? კი, ბატონო. რა ჩხვა? კარგი გითხვა, მადლობა. რა ჩხვა კორუფციას? პირადად ჩემი ინტერესია, ანუ კორუფცია არსებობს სხვადასხვა დონეზე, ხო? შეიძლება კორუფცია არსებობდეს პრემიერ-მინისტრის დონეზე, შეიძლება არსებობდეს მინისტრის დონეზე, შეიძლება არსებობდეს დეპარტამენტის უფროსის დონეზე, შეიძლება არსებობდეს საჯარო მოხელის დონეზე, ხო? და ეს ყველა ქვეყანაში ასეა, ხო? ანუ სხვადასხვა დონეზე შეიძლება არსებობდეს კორუფცია. თუ შენ არ გაქვს პირადი ინტერესი, რომ ქვეყანაში არსებობდეს კორუფცია, შენ ძალიან მარტივად დააფინანსებ არასამთავრობო ორგანიზაციებს იმისათვის, რომ ყველა დონეზე მათ იზრუნონ კორუფციული ფაქტების იდენტიფიცირებასა და შემდეგ შენ შეძლო ამ ფაქტების აღმოფხვრა. ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. და სხვათა შორის კორუფციის აღმოფხვრაში ნულოვან დახმარებას გვიწევენ დღეს ის ორგანიზაციები, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან. ნულოვან დახმარებას გვიწევენ. ტყუილებით არის სავსე. არც ერთი ფაქტი, რასაც შეიძლება დაეხდო იმისათვის, რომ ქვეყანაში კორუფცია აღმოფხვრა.